მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები, პირდაპირი ჩართვები, საჯარო გაშლები, ტარო საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოთხშაბათი დღის პროგნოზი. პროგნოზი ოთხშაბათი დღისათვის. რას ელოდებით თქვენი ჩანაფიქრი? თქვენ და ოთხშაბათი დღე, როგორ არის ოთხშაბათი, როგორ იქნება ოთხშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში და თქვენ. და სადაც თქვენ იქნებით ოთხშაბათ დღეს, აი როგორი სიტუაციები იქნება. კარგით, მოდით ვნახოთ ახლა ზოგადად ოთხშაბათი დღე. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ოთხშაბათი დღე. სიხარული, სასიხარულო, მოულოდნელი სიხარული, მოულოდნელი სიხარულის დღე. კი ბატონო, ნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული ეს მოულოდნელი სიხარული. პირადი ურთიერთობა ვნახოთ ჯერ პირველ რიგში, განვიხილოთ პირადი ურთიერთობა. აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობა. აქ ჩანს ჩაფიქრებული პიროვნება, მამაკაცი, მასთან რაღაცა პრობლემური ურთიერთობა, კვერთხების ცხრიანი ჩანს და აგრეთვე მიწისა და კოსმოსის ენერგიების შერწყმა, ცოტა იყოს კონფლიქტში, კონფლიქტური ურთიერთობა გამოჩნდა და ნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. იცით რა არის სიფრთხილე, საჭიროა სიფრთხილე ამ ურთიერთობაში. პიროვნება ბოლომდე არ ამჟღავნებს თავის ხასიათს, თავის ბუნებას. თქვენ გფარველობთ შვიდიანი ოჯახის დაოჯახების დაოჯახება მოიაზრება აი ამ ურთიერთობაში. თქვენი სიფრთხილე ჩანს სხვადასხვაშორის, აი ძალიან კარგი, ამისი თქმა მინდოდა. ზუსტად რომ სიფრთხილი გამოიჩინოთ, ხო? აბა ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არ არის გულწრფელი ურთიერთობა, ეს არ არის გულწრფელი გრძნობები, გულწრფელი სიტყვები მისი თქვენს მიმართ ნათქვამი. იცით რა არის პიროვნება, რომელსაც აქვს თქვენთან ურთიერთობა და თქვენ მასთან. ამ პიროვნებას თითქოს უნდა, თითქოს არ უნდა ეს დაოჯახება, რაღაცა თავის ადგება არ უნდა გესმით. თავის ადგება არ უნდა, თითქოს მზად არ არის ეხლა დაოჯახებისთვის, დაწყვილებისთვის, რაღაც არ არის მზად. რამდენადაც ის აცნობიერებს, რომ ოჯახისთვის არის ბევრი რაღაცა საჭირო და ამისთვის ჯერ ის არ არის მზად. და ის რაღაც იგონებს სხვადასხვა მიზეზებს და აი პირდაპირ რო ვთქვათ, მოდით რა, ეშინია. ეშინია ოჯახის შექმნის გესმით? ეშინია. თორემ მას უნდა. უნდა და აი ამ შიშის, ეს შიშის ფაქტორი ალაპარაკებს ამ ადამიანს. ძალიან გაჩვენებთ თავს თითქოს უნდი ხართ, არა პრინციპში უნდი ხართ, მაგრამ ოჯახის შექმნა არ უნდა გესმით და თქვენ გინდათ ოჯახის შექმნა. აი თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი პირდაპირ ჩანს ოჯახის შექმნის სურვილი გაქვთ ამ პიროვნებას, მაგრამ ეს პიროვნება არ არის ამისთვის მზად. შეიძლება საკუთარი თავის რწმენა არ აქვს. ხო, ნამდვილად არ აქვს საკუთარი თავის რწმენა. აი მეტიც, მეცაც გეტყვით, პიროვნება, აი დაოჯახების საკითხი ნევროზულად მოქმედებს ამ პიროვნებაზე, გესმით, ამ ეტაპზე. აი ძალიან ნევროზულად, ანერვიულებს ეს საკითხი. Ну, ცოტა ხანში შეიძლება შეიცვალოს ყველაფერი მის ფსიქიკაში და უფრო მზად იყოს, უფრო მომწიფდეს. ვნახოთ აბა აი ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა, აბა როგორ ჩანს, ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. აქ ამოვიდა აი აქ არის ესეთი არგანი, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ ჯერ არ არის დრო, რომ გადაწყდეს აი ეს საკითხი. ვნახოთ, ესე იგი, დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა არსებობს აი ამ ურთიერთობაში.
გავიგეთ, რომ დაოჯახებისთვის არ არის მზად, მაგრამ ვნახოთ ახლა რა ხდება. ადამიანი გრძნობს, რომ თუ ეხლა მოკიდებს ოჯახს ხელს, ის ვერ შეძლებს ოჯახის რჩენას. გესმით? არ მიდის რისკზე. ჭკვიანი ადამიანია, ჭკვიანი კაცია. ის ემზადება, რომ რაღაცა ნიადაგი გაიმაგროს, მოძლიერდეს, რაღაც თავისი საქმე შექმნას, კარგად იყოს ფინანსურად და აი მერე კი. არა და იცით, ახლობლები ეუბნებიან, რომ შექმენი ოჯახი, გარისკე, მაგრამ ეს ადამიანი რისკზე არ მიდის. ცოცხალი თავით არ მიდის რისკზე. მოდით ვნახოთ, აბა თქვენი პოზიცია ახლა ამ სიტუაციაში და გადავიდეთ სხვა თემაზე. თქვენი პოზიცია ამ სიტუაციაში. თქვენი პოზიცია ამ სიტუაციაში ვნახოთ. თქვენი პოზიცია. თქვენი პოზიცია ასეთია, რომ აი დაჟინებით ითხოვთ დაოჯახებას. მე მესმის თქვენი მოგბეზრდათ ესეთი ურთიერთობა, გაურკვევლობაში ყოფნა და მოითხოვთ დაოჯახებას. Ну, раз изявт ესეთი ამოცემულობა თქვენი, თქვენს პირად ურთიერთობებში. გადავიდეთ მეორე საკითხზე. ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ 4 შაბათი დღისთვის როგორ ხედავს ლენორმანი. 4 შაბათი დღისთვის როგორ ხედავს ლენორმანი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ფინანსებთან დაკავშირებით 4 შაბათი დღის პროგნოზი ამოვიდა ასეთი ინფორმაცია. Ну, ჩაიციკლებით პრობლემებზე. წარმატება მოვა თავისთავად. ასე რომ, არ ინერვიულოთ შემოკარგო, თუ თქვათ რამე პრობლემა არის, ეს გაუშვით წარსულში და მიეცით საშუალება, რომ შემოვიდეს მეტი პოზიტივი და წარმატება თქვენკენ. გზა გაუხსენით ამას. არ გინდათ ბევრი ფიქრი და ბევრი დარდი. რაც გასაშვებია წარსულში, უნდა გაუშვათ წარსულში. განთავისუფლეთ ის არხები, ასე ვთქვათ, ეგრეგორი, ფულის შემოსვლის არხები, ფინანსების შემოსვლის არხები და შემოვა ფინანსები თქვენკენ. შეუფერხებლად. აი ასეთი ჩანს 4 შაბათი დღე. შემდეგ ჯანმრთელობა, აბა ნახოთ ჯანმრთელობას როგორ ხედავს. ჯანმრთელობა. Ну, в принципе, მეტი არც არის საჭირო, აქ ჯანმრთელობა ჩანს. აი ნახეთ. 4 შაბათი დღის პროგნოზი. ამან არში გაშინოთ. აბა ეს რასთან არის დაკავშირებული? გასაღები. გასაღები. ვთქვათ, აი რაღაც თითქოს ინფორმაციას იგებთ თქვენს ჯანმრთელობაზე, რაც ძალიან შეგაშინებთ, მაგრამ ეს სულაც არ არის სანერვიულო, ვინაიდან საშუალება და სადავეები თქვენს ხელშია და თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს თქვენ თვითონ გამოასწოროთ. რაც საჭიროა, ყველაფერი ჩაიტარეთ მკურნალობა და ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახეთ, ცოტა ფინანსებთან დაკავშირებული იქნება აი ეს თქვენი მკურნალობა. Ну, разас дроулат михედავთ, ყველაფერი ყველაფერს მოევლება, ასე ვთქვათ. 4 შაბათი დღის ჯანმრთელობაც წავიგითხეთ. ეხლა შემდეგ დარჩა სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ 4 შაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ 4 შაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ რას გეგმავთ, როგორ ხედავთ სიტუაციას. 4 შაბათი დღისთვის სიტუაცია აქ ამოვიდა შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ. ყურადღება, მეგობრულობა, ღვთისმფარველობა. და აქაც ამოვიდა პრობლემა, რომელზედაც მაინცდამაინც დიდ ყურადღებას ნუ გაამახვილებთ და გაუშვიდა ეს პრობლემა. და იცით რა არის, რაღაცა წარსულზე ფიქრობთ, წარსულზე.
თქვენი რაღაც ემოციური მდგომარეობა ჩანს, ინტუიცია, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ხედავს არა მარტო ხელულს, არამედ ესე იგი რაღაც სამყაროს დაუწერილი კანონები, თქვენთვის არის მისაღები. აი თუნდაც მინიშნებები, რაღაც სამყაროს მინიშნებები, ამას თქვენ აქცევთ ყურადღებას. ეს ძალიან კარგია. თქვენს ოჯახში იქნება ცვლილებები, უფრო მატება იქნება თქვენს ოჯახში. პირველ ვარიანტში, პირველშიც ამოვიდა იქ ურთიერთობაში. აი ნახეთ, აი მატება. როგორც ღვაში თევზი მრავლდება, ისე თქვენთანაც თქვენს ოჯახში იქნება მატება. ამისი ნიშნები ჩანს ტაროში. მეორე ვარიანტი. ნახოთ აბა მეორე ვარიანტი, როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტს. კენი პირადი ურთიერთობა. ხო. ასე იგი, აქ ისეთი სიტუაციაა, რომ მოსახდენი მოხდებაო, რომ იტყვიან, თქვენ ვერ შეაჩერებთ ამ პროცესებს, შემოკარგო. ვერ შეაჩერებთ. ჩანს თქვენი ნერვიულობა რაღაც დღის გზაზე. თითქოს ინტუიციურად გრძნობთ ამას უკვე, რომ რაც უნდა იყოს, რაც უნდა მოხდეს. და საუბარია სხვათაშორის შემდგარ მამაკაცზე, სერიოზულ მამაკაცზე. და მის გრძნობებთან დაკავშირებით, მოკლედ თქვენი, აბა ვნახოთ, მე არ გადავახტები ახლა ტაროს. აბა ვნახოთ, ნუ ჩაიციკლებით ამ პრობლემზე, გასაშვები გავუშვით. აი ესეთი რჩევა აქ ტაროს. გასაშვები გავუშვით. თუ ამ ადამიანს უნდა წასვლა, დაეწავიდეს. მოდით ახლა აი ამ ინფორმაციაზე არ მინდა გავჩერდე. შემდეგ როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ურთიერთობა, თქვენი პირადი საკითხები, აი ამის მერე. აი ნახეთ, ბედნიერად დამშვიდდებით, რაღაცა პერიოდი დაგჭირდებათ, დამშვიდდებით და თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება უფრო დიდი ბედნიერება, ვიდრე აი ეს არის, რაზედაც თქვენ დღეს ნერვიულობთ. რაზედაც თქვენ დღეს ნერვიულობთ, შემოკარგო და აბატონო, აი თქვენ და ვიღაცა ახალი პიროვნება შემოდის თქვენს ცხოვრებაში. აი ნახეთ, ახალი ურთიერთობა იწყება თქვენს ცხოვრებაში, თქვენს პირად ურთიერთობაში და ამჯერად იყავით უფრო ფრთხილად. სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ. ტარო, სიფრთხილისკენ. ეს არის სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ოთხშაბათი დღისთვის. ეს იყო მეორე ვარიანტი. Ну, ай ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი ოთხშაბათი დღისთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ ამ ინფორმაციის მიღებაში, აგრეთვე ეს მადლიერება აუცილებელი როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატების თვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ არის ჩამოთვლილი აპლიკაციების მთელი რიგი. აი ეს Skype, Viber, WhatsApp, რომელიც გაწყობთ, აი ამ აპლიკაციებით მოხდება ჩვენ შორის გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. თქვენს მიერ შედგენილ შეკითხვების საფუძველზე მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ამ პირიქით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. მადლობა ყველას, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ. მომავალ შეხვედრამდე.